უახლოეს ხანებში იმ სჯელებზე შესაძლო ახალწამდე პანომერაბიშვილმა დატოვა სასჯელახსრულების დეპარტამენტი. საზოგადოება უნდა იცოდეს, რომ კანონი ითვალისწინებს თავად განსაზრული ვადის დადგომის შემდეგ ავტომატურად პირობით ვადამდე გათავისუფლების საკითხზე მსჯელობას. ამიტომ ეს არის პირდაპირ კანონის მიერი ვალდებულება და არა ვინმეს კეთილინება ან ვინმეს შუამდგომლობის შედეგი. მეორე საკითხი, რომელიც ასევე უნდა იცოდეს საზოგადოებამ, ეს გახლავთ ის, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში დასრულებულია დიდი პალატის მიერ ვანომერაბიშვილის საქმის განხილვა. როგორც მოგეხსენებათ, მ-18 მუხლის დარღვევა, ანუ პოლიტიკური პატიმრობის საკითხი, უკვე დაკმაყოფილებული აქვს სექციას ერთ მადროავე მოსამართლეს და ახლა ზემდგომი, ასე ვთქვათ, ინსტანცია, დიდი პალატა არის ბოლო, ვინც ითვის არის თუ არა მერაბიშვილის საქმეზე პოლიტიკური დევნის ნიშნები, ანუ სამართლებრივი არგუმენტების მიღმა თუ ქონდა ხელისუფლებას სხვა მოტივაცია. ეს განაცხადება უნდა იყოს უახლოეს ხანებში, ზუსტად თქმა ნამდვილად გამიჭირდება, რის შემდეგაც თუ მერაბიშვილის სასარგებლოდ გადაწყდა საქმე ხელისუფლებას მოუწევს გარკვეული მექანიზმის მოფიქრება იმისთვის, რომ მერაბიშვილი გათავისუფლდეს. შესაძლოა ეს იყოს პირობით ვადამდე გათავისუფლება. უკაცრავად, სტრასბურგში დიდი პალატის გადაწყვეტილებას და უდოს კომისიას რა კავშირი შეიძლება, ეს ორი ამბავი ერთმანეთთან კავშირშია? დიახ, ანუ მ-18 მუხლზე თუ დარღვევა დადგინდება, მოთხოვნა, რომელიც დაეხენება სახელმწიფოს, ეს არის დაუყოვნებლივ ამგვარი პატიმრის გათავისუფლება. და ეხა უდოს კომისიისთვის მიმართვით, ასე ვთქვათ, ეს სახელმწიფოს შეიძლება პირობით ვადამდე გათავისუფლების მექანიზმით, ასე ვთქვათ, დააკმაყოფილოს ევროსაბჭოს მოთხოვნა და ამით ეს იყოს გამოსავალი სახელმწიფოსთვის. მაგრამ რაც ეხება თვითონ კომისიას, კომისია განიხილავს საქმეებს ყოველ 6 თვეში ერთხელ ავტომატურ რეჟიმში და ეს არ არის დაკავშირებული კიდევ ერთხელ მეორებს ვინმეს მიმართვასთან ან ვინმეს ცალკე აღებულ კეთილნებასთან. ბანოთარ, ასეთი მიმართვა მისდის ყველას, რომელიც უდოს აი ვადებში ჯდება? აბსოლუტურად ყველა პატიმარს უკლებლივ, ვინც კი მოიხდის განსაზღვრულ სასჯელს, ეს შეიძლება იყოს 9-ე, შეიძლება იყოს 12-ე, შეიძლება იყოს 13-ე. ამ შემთხვევაში რომელ ვადაზია საუბარი? ამ შემთხვევაში არის საუბარი, რომ 2/3-ის გასვლის შემდგომ დგება ავტომატურად პირობით ვადამდე გათავისუფლების თემა და ვანომერაბიშვილის დაკავება აიცვლება 2013 წლის 20 მაისიდან. შესაბამისად 21 ნოემბერს უკვე პრაქტიკულად დგება ეს თემა, როდესაც მისი ვადამდე გათავისუფლების საკითხი უნდა განიხილოს და თან. ბანოთარ, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სახელმწიფოს ურჩევნია სტრასბურგის გადაწყვეტილებას თავისუფლებაზე დაახვედროს ვანომერაბიშვილი? თუ ეს ავტომატური პროცესია, მაინც რატომ უკავშირებთ მას სტრასბურგის დიდ პალატას? იმიტომ რომ ასეთი ბლა დავინახეთ თქვენ საუბარში. მე პრაიმტაიმის მოწოდებული ინფორმაციას არ ვადასტურებ, რომ ვანომერაბიშვილი ახალგაზრდა დატოვებს საპრობილეს. ეს ამბობად არ არის ამგვარად, ანუ არანაირი ინფორმაცია მე არ მაქვს ამის იზიბა დამადასტურებელი მაინც. მაგრამ მე უბრალოდ ამის მეტი რა შეგეძლიათ უთხრათ საზოგადოებას, მე შემიძლია საზოგადოებას უთხრა ის, რომ სტრასბურგის სამართლოს გადაწყვეტილება თუ იქნება, მაშინ სახელმწიფოს მოუწევს მერაბიშვილის გათავისუფლება ყველა შემთხვევაში. ან მოუწევს ძალიან მაღალი პოლიტიკური ფასის გადახდა თუ ამათ არ გააკეთებს. ბანოთარ, თქვენ არადასტურებთ პრაიმტაიმის ინფორმაციას თუ თქვენ არ იცით ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით? უფრო მეტი, ვინაიდან გიორგი ჩივიაშვილი ხომ მერაბიშვილის ადვოკატია, თქვენ მას სტრასბურგში? მე არ ვადასტურებ, რომ მერაბიშვილი ახალწლამდე დატოვებს საპრობილეს. ამ ინფორმაციას არ ვადასტურებ. რა თქმა უნდა, ის რომ პირობით ვადამდე გათავისუფლება ეხება ვანომერაბიშვილს და ის რომ ეს დისკრეცია აქვს სასიახსულების დეპარტამენტს, ეს ნამდვილად ეცია. ბატონო ჩივიაშვილმაც იგივე თქვა და მე რა თქმა უნდა ამას ვეთანხმობ. უბრალოდ ინფორმაცია პრაიმტაიმი ამბობს თავის წყაროზე დაყრდნობით, რომ მერაბიშვილი გათავისუფლდა ახალ წლამდე, ეს ინფორმაცია ჩემთვის ცნობილი არ არის და ვერ დავადასტურებ ნამდვილად. თქვენთვის ცნობილი არ არის, მაგრამ ბატონთა რატომ გამორიცხავთ, თუ სასჯელახსრულების და პრობაციის სამინისტროსთან მოქმედი კომისია იმსჯელებს ამ საკითხზე, ეს ხომ შესაძლოა მოხდეს ახალ წლამდე, ან 25 დეკემბერს, ან 1 იანვარს?
მე არ მიხვდა გამოვიცხავ, მაგრამ პრაიმ ტაიმი ამას ფიქსადის ფორმაში, ანუ ის ამბობს, რომ ახლაკამდე ეს ამგვარად მოხდება, მე ამ ინფორმაციას არ ვადასტურებ, ვერ ვადასტურებ, არ ვიცი ეს მოხდება თუ არა, ეს არის დამოკიდებული სახელმწიფოზე, მათ შეუძლიათ რეზულტატი მიიღონ. ამავე დროს ისიც მინდა ვთქვა, რომ მერაბიშვილი, ეს საქმეები, რომელიც ჩამოთვალეთ, სული პასუხისმგებლობით ვათხარეთ, რომ ეს საქმეები არის ფიქსებულებებით გაუმაგრებელი. ეს არის საქმეები, რომელიც მედიისთვის და საზოგადოებისთვის ცნობილია, მაგრამ მას სამართლებრივად არაფერი არ ამყარებს. მერაბიშვილის პატიმრობა ემსახურებოდა ერთ-ერთ მიზანს, ეს არის მისი პოლიტიკური განეიტრალება. და მას თავაზობს საქართველოს დატოვებას თუ კი სააკაშოზე ინფორმაციას მიაწვიდა ამ მიზნით გაიყვანეს ციხიდან და იყო ჩეულებრივი მძევალი ამ ხელისუფლების. ამიტომ სამართლებრივად მერაბიშვილის საქმეები არის გაუმყარებელი. ამავე დროს თავსახად უნდა ვთქვა ისიც, რომ მერაბიშვილის პატიმრობის პირობები არ არის ადეკვატური ევროსაბჭოს სტანდარტების შესაბამისი, ვინაიდან ის არის სამარტო ოსტაკანში და იგი 4 წელი და 6 თვეა. საჭირო სიხდის ისე, რომ არ აქვს საშუალება კონდეს კომუნიკაცია. გასაგებია ბატონთან, გასაგებია, დიდი მადლობა. ბოლო შეკითხვა მაქვს ბანო მერაბიშვილმა, რომ საპატიმრო დატოვოს ის, რომელი გუნდის წევრად შეიძლება აღვიქვათ, იმიტომ რომ ნაცმას დახვდება გაყოფილი მისი მართვე, მისი პარტია დახვდება ორად გაყოფილი. თქვენი ინფორმაციით სად წავა ბანო მერაბიშვილი? ბანო მერაბიშვილის დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ ციხიდან გამოსვლის შემდეგ წავა თავის ოჯახთან. დიდი მადლობა ამისთვის, მაგრამ უფრო მეც გეკითხებით, პოლიტიკურად რომელ ოჯახში წავა? პოლიტიკურად ხება, ეს იქნება ჩემი ხრიდან სპეკულაცია, რომ ვივარაუდო რაღაცას მიიღეს მერაბიშვილი. ბანო მერაბიშვილი იყო ნათმოძრაობის გენერალური მდივანი, ეს თანამდებობა მას აღარ უკავია. იგი ხო უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირია, თავის პოლიტიკურ რომელს თავს გაძლევს საზოგადოებას. მე არავარ უფლებამოსილი მის ნაცვლად ვისაუბრო, მაგრამ იცით, ნებისმიერ შემთხვევაში დარჩება ჩემ მეგობრად, ვინაიდან მასთან მაკავშირებს ძალიან ახლო ურთიერთობები, რომელიც აი ამ ხანებში დამყარდა. ამიტომ დიდი მადლობა. თავა დაუტოვოთ მერაბიშვილს. დიდი მადლობა ოთარ კახიძეს, ჩვენ საუბრობდით პრაიმ ტაიმის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით. პრაიმ ტაიმი ავრცელებს, რომ უდოს კომისია იმსჯელებს მერაბიშვილის ბადაზე ადრე გათავისუფლებაზე, ასეთი განაცხადი მას მიუტანეს და შესაძლოა ახალ წლამდე დატოვოს.